მოეწყობა თუ არა თელავში ღვინის პარკი ეჭვქვეშ დგება, რადგან ამისთვის გამოყოფილი 100,000 ლარის ბედი გაურკვეველია. ახალი მემარჯვენეების თელავის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ვარაუდობს, რომ ეს თანხა უკვე გაფლანგულია. თელავის საკრებულოში კი ამ საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. გამგეობაში განმარტავენ, რომ ის თანხა არასწორად ჩაირიცხა და ეს საკითხი სამთავრობო დონეზე უნდა გადაწყდეს. ნახეთ სიუჟეტი. თელავში ღვინის პარკის გაკეთება იგეგმება. ამისათვის საკრებულო 9 აგვისტოს არასამეწარმეო იურიდიული ორგანიზაცია ღვინის პარკი დააფუძნა და პირველი ეტაპისათვის ორგანიზაციას 100,000 ლარი ჩაერიცხა. თელავის ახალი მემარჯვენეების ორგანიზაციის თავმჯდომარეს ეჭვიაქვს, რომ ახლა დაფუძნებული აიპისთვის გამოყოფილი თანხა გაფლანგეს და ითხოვს, რომ ამ საკითხით პროკურატურაც დაინტერესდეს. ესეთი აიპებია შექმნილი ჩვენ მუნიციპალიტეტში, რაც საერთოდ ბუნებაში არ არსებობს. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, ერთი შეხედვითაც კი ჩანს საქმეში ბუნდოვანებები. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება, თუ ამაში ჩაერთვება პროკურატურა. ტრადიციულად ადგილობრივმა ხელისუფლებამ ფული გადაყარა ვიღაცის ჯიბეში ან წყალში, იმიტომ რომ ეს ახალი არ არის. როგორც გადაყარეს, იგივე ცოტა ხნის წინ საკრებულოს თავმჯდომარის ახალ მანქანაში 27,000 ლარი. საკრებულოს აპარატის უფროს ამ თემაზე ტელეეთერით საუბარი არ სურს. აი, მაყურებლისთვის ცოტა გაუგებარი ხდება, რატო არ ლაპარაკობთ თქვენ და არ მინდა თქვა, რომ ანუ თქვენ. გამგებელი გივი მეტრეველიც ინტერვიუზე უარს ამბობს. საკრებულოს თავმჯდომარეს სამსახურში არ დაგხვდა. ერთადერთი, ვინც კომენტარი გააკეთა, გამგებლის მოადგილე თამას კაკონაშვილია. მისი თქმით, 100,000 ლარის ჩარიცხვა არასწორად მოხდა, რის გამოც თანხა არ დაუხარჯავთ. ამ საკითხის უფრო დეტალურად განმარტება კი არც მას სურს. დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ ასეთი თეთრი არ არის ამ ღვინის პარკზე 100,000 დაგახარჯული. რაც შეეხება მიზეზებს, ეს არის სამთავრობო დონეზე გადასაწყვეტი. თითქოს არასწორად მოხდა ამ თანხების ესე იგი დადგენილი გამოშვება. არასწორად მე ვერფერს ვერ გეტყვი მაგის შესახებ, იმიტომ რომ იქ რაღაც გაურკვევლობა მოხდა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი. ესე არ არის. ისად მოხდა გაურკვევლობა? ახლა ნამდვილად ჩვენთვის ცნობილი არ არის. მოგვიანებით კი აღნიშნა, რომ ეს თახამად ანგარიშზე საერთოდ არ ჩარიცხულა. გათიშეთ და მერე ვილაპარაკოთ. არ გახარჯულა, იმიტომ რომ არ მოსულა. იმიტომ რომ იქ რაღაც საკმარისი ჩაგაწერიათ. გამგეობაში ამბობენ, რომ შეცდომა სწრაფად გამოსწორდება და 100,000 ლარი აიპ ღვინის გზას უკვე სწორი ფორმით დაერიცხება. თუმცა როდის მოხდება ეს, ჯერ არ იციან. მათთვის უმთავრესია, რომ ღვინის პარკი კარგ საქმეს მოემსახურება და განკარგულებაშიც მითითებულია, რომ იგი ღვინისა და რეწვის ნიმუშების პოპულარიზაციასა და ტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს.